Mit Dagi Brundit, Ketrit Rom, Taxmet Oktober, Sukdici, Soplio Sursatistre, Oriatas Usta Summit, Lism Tavar Examni, Litz Aliari Sitsots, Litz Aliari Sakobi, Arami Uratrebis Mirma Arinishna, Am Temastan Mimartebashi, Dres, Trenisto Maria, Michael Sohadze, Gairo Sursasitaza, Soplis Meoneobis Organizatis, Paus, Projektis Manageri, Trem Saubrov, Sursatis, Uneblobasada, Kamotsoebs, Mogesalmovic, Patan Michael Madlobar, Am Aktualuri Temice. Da, როგორც აღნიშნეთ 16 ოქტომბერს აღინიშნა მსოფლიო სურსათის დღე და მოდით ამ დღის აღნიშვნის მიზანზე ვისაუბროთ და შემდეგ უკვე დეტალურად რასაკვირველი აქცენტს გავაკეთებთ სურსათის უნებლობაზე და გამოწვევებზე. გისმენთ. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ეს ყველას გვეხება. Თავიდან დავიწყოთ ზემეთ, თუ რატომ აღინიშნება ეს დღე. თვით გაეროს სურსათის და მსოფლიოს მეურნეობის ორგანიზაცია 55 1945 წელს შეიქმნა 16 ოქტომბერს, მაგრამ თვითონ დღის აღნიშვნა უკვე 79 წლიდან დაიწყო, 1979 წლიდან და მის ძირითადი მიზანი არის აი იმ ძალიან აქტიურ ცხოვრებაში გარკვეულწილად ადამიანების ყურადღება ერთ კონკრეტულ და მნიშვნელოვან თემაზე გადავიტანოთ ხოლმე, რომელიც იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში დაგვაუსწრებს კიდევაც. Nu იყო antibioticებზე, იყო ერთი წელი მიზნული წელს წყალზე გახლავთ და ასე შემდეგ. Ასე რომ ყოველთვის ახალ-ახალი სლოგანია, თუმცა რა თქმა უნდა, თავი და თავი ყოლებს და გახლავთ ის სურსათი, სურსათის როგორც უსაფრთხოება, ასევე მისი უვნებლობა, ეს სხვადასხვა თემა, რომელიც ხშირად ერთმანეთს შეერევათ ხოლმე. Tumca radcomand ertmetan urtiert kavshirshia da rat pirdapir kavshirshia adamianis chvens sisusasa da jamtselobastan. Ორი უდესი თქვით რომ გიცხათ წყალზე, წყალი რა თქმა უნდა უდიდესი და უმნიშვნელოვანესი რესურსი გახლავთ ის ჩვენ ისე დალოცვის ქვეყანაში ვცხოვრობთ, რა ეს ნაკლებად იცინოთ, თუმცა არსებობენ ქვეყნები, სადაც უმძიმესი მდგომარეობა წყალი არ გახლავთ, თქვა თანაბრად განანაცვლებული დედამიწაზე, სადღაც მისი საკმაოდ დიდი რაოდენობა, საკმარისი რაოდენობა, ესე ვთქვა, ზოგან კი ძალიან რთული მდგომარეობა და კონფლიქტების გამოწვევის მიზეზიც კი შეიძლება გახდეს. შესაბამისად, დღესდღეობით წლის ერთ-ერთი მთავარი მესეჯი იყო, რომ გაუფრთხილდეთ წყალს, ის არ არის ამოუწურავი, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს გარკვეული მარაგები, მისი გაფრთხილება არის ჩვენი სიცოცხლისათვის აუცილებელი და ჩვენ ის ნებართვით ერთ დავამატებდი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამას ნაკლებად გძნობთ, იმიტომ რომ საქართველოში 20,000-ზე მეტი მდინარეა და წყალი თითქოს გვაქვს საკმარისად, მაგრამ ამას აუცილებლად ჭირდება გაფრთხილება და ჰიდროსადგურების მშენებლობის არანაკლებ მნიშვნელოვანი არ თვითონ ელექტროენერგია, არამედ სწორედ იმ დიდი რეზერვუარების არსებობა ქვეყანაში, რომელიც ღვიხან დაგვიფაროს და თუ ყველაფერი ცუდი სცენარით წავიდა გლობალური დათბობის ფონზე, საქართველოში ამას იქნება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მნიშვნელობა. კარგით, და მაინც სად იწყება სურსათის უნებლობის პრობლემა? Ანუ სურსათი, რა თქმა უნდა, ჩვენ მოხარულებს ძირითადად შევიძენთ მაღაზიებში, თუმცა ის ძალიან დიდ გზას გამოდის, სანამ ის ჩვენთან სახლში და ან ჩვენამდე მოვა. ჩვენამდე მოვა. დიახ, შემდეგ ჩვენც არანაკლებ ნაკლები ყურადღება უნდა დავთმოთ, თუმცა თვითონ მნიშვნელობა ესე განისაზღვრება, ეს გახლავთ ციკლი, რომელიც იწყება პირველი წარმოედ, ანუ სუფრიდან იწყება და მთავრდება ჩვენს მაგიდაზე. იცით რა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ორი ციტყვით გეტყვით ხოლმე, პირველი წარმოებას ეს გახლავთ სწორედ ფერმები, სადაც იწარმოება სათუის პროდუქცია, მეცხოველეობის თუ მცენარეული წარმოშობის და იქ დაშვებული შესაძლებლობები ხშირად სამწუხაროდ, რაც არ უნდა შემდეგ გადამუშავება მოხდეს, გაფილტრა და ასე შემდეგ, სწორი შენახვაც კი სამწუხაროდ ამას არ აღმოფხვრის. ეს გახლავთ სწორედ ერთ-ერთი ესეთი დიდი პრობლემა ამ საუკუნის, ეს გახლავთ ანტიბიოტიკები, რომლებიც თუ არასწორად იქნება მოხმარებული პირველად წარმოებაში, ის რაც არ უნდა, როგორც გეკითხებით, რაც არ უნდა ყველაფერი ზედმიწევნით დავიცვათ, ის აუცილებლად მოხდება ჩვენს ორგანიზმში და შემდეგ ეს უკვე იწვევს უკვე ძალიან რთულ და მძიმე შედეგებს ადამიანისთვის. დაშვებული შეცდომები ახსენეთ და ანტიბიოტიკების გარდა, ანუ ეს არა შეცდომა, ალბათ დანაშაულიც არის, იმიტომ რომ ამ პროდუქტს შემდეგ არამარტო ზრდასრულები, ბავშვები ჭამ, მირთმევენ და უამრავ დაავადებას იწვევს. კარგი, საინტერესოა, ანუ ცხოველების, ფრინველების კვება, ამაზეც გადის ჩვენი ჯანმრთელობა.
შემდეგ ჩვენ შევიძენთ ამ ხორცს, ხო? გარდა ამისა, საინტერესოა თვითონ, ნუ წყალზე ისაუბრეთ, მიწა დავუშვათ, მიწა როგორ მუშავდება, ანუ ძალიან ბევრი ასპექტია შემადგენელი ნაწილი იმისა, რომ ჩვენამდე მოვიდეს ჯანსაღი პროდუქტი, ხო? აი ამ თემაზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება, მე მესმის, რომ ძალიან ვრცელი თემაა და ერთი გადაცემა არ ეყოფა, მაგრამ მნიშვნელოვანი გზავნილები თქვენი რა იქნება? უპირველეს ყოვლისა, კი ბატონო, ანტიბიოტიკების გამოყენება, ნუ ფასტიკად და ასე ვთქვათ, დაუშვებელია კიდევ. მოდით ესე ვთქვათ, მაშინ არსებობს სახელმწიფო კონტროლი, რომელიც გარკვეულწილად იმ პრობლემებს, რომელიც ადამიანის ჩვეულებრივი მოხმარებლისთვის ხელმისაწვდომი არ არის, რომ ეს აგარ ამ იმის სახით გააკონტროლოს, ამას სახელმწიფო იღებს საკუთარ თავზე. და არსებობს ესეთი ფერმიდან სუფრამდე, როგორც გითხარით, კონტროლი, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს, და ეს ხდება, და ყველა პროდუქტი, რაც არის წარმოდგენილი ბაზარზე, სწორედ ამიტომ უნდა იყოს მიკვლევადი, რომ რაღაც პრობლემის აღმოჩენის შემთხვევაში სახელმწიფომ დროულად ჩაატაროს ღონისძიებები, რომ არ მოხდეს, უბრალოდ არ მოხდეს ამ დაავადების, ამ პრობლემის შემდეგ უკვე უფრო განზოგადება და უფრო გავრცელება. რაც შეეხება თვითონ მომხმარებელს, მომხმარებელი უკვე პროდუქტს ყიდულობს უკვე უშუალოდ და უკვე მაღაზიებში, ბაზარში და ასე. აი, აქ ჩაგეკითხებით. კარგით, დავშოთ, ხო, არსებობს სახელმწიფო კონტროლი, დახლამდე მივიდა ჯამთელი პროდუქტი. შემდეგი ეტაპი არის უკვე მომხმარებელი იძენს. სად უნდა შეიძინოს? ეს არის ალბათ უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი და შემდეგ უკვე სახლში მიტანა, შენახვის პირობები, გამოყენების წესი, აი ამაზეც რომ ვისაუბროთ. ძალიან კარგი შეკითხვა მინდაგესაც, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ მომხმარებლები ცოდავთ ხოლმე და ვერ ან არ ვიცავთ შესაბამის პირობებს და შემდეგ გვაბრალებთ ხოლმე ან იმ მაღაზიას, ამ წარმოებელს. ჯერ სად შევიძინოთ? ხო, პირველ რიგში დავიწყოთ სად შევიძინოთ. ყოველთვის უნდა შევიძინოთ იქ, სადაც ის, სადაც, როგორ გითხრათ, სადაც ის ელემენტარული პირობებია დაცული, რომ არ მოხდეს დაბინძურება და ტემპერატურული რეჟიმის შესაბამისად იყოს დაცული. ამ შემთხვევაში მე ყურადღებას გავახვილებ ცხოველური წარმოშობის პროდუქტებზე, იმიტომ რომ ისინი უფრო მალე ფუჭებადია, ისინი მაღალი რისკი არის უფრო. ამიტომ თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ზაფხულში არის გარეთ გამოკიდებული ხორცი, რომელზეც აწვიმს, ათოვს, ნუ იქ შესაბამისად ტემპერატურა, ზაფხულში მაღალი ტემპერატურა მზე ზის, ხო, ნუ ბოდიში ზაფხულზე რა გამოხდება, ამიტომ ტემპერატურაც იგულისო, თუმცა ზამთარიც რომ იყოს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ეს გარეთ ყოველად დაუშვებელი ასეთი შეძენა, იმიტომ რომ იქ გარდა იმისა, რომ გარდა ტემპერატურის რეჟიმისა და პირობის დაუცველობის, იქ 1000 დამაბინძურებელია, მაგათა ზაფხული მეტო ახსენე, რომ გარდა დაუშვათ, გარდა გამონაბოლქვისა მანქანებს და გარდა ტემპერატურისა, იქ წერებით საკმაოდ საკმაოდ ბაქტერიებიც შესაბამისად ძალიან სწრაფად მრავლდებიან, თუმცა წერებსაც გადააქვთ სხვადასხვა მექანიკური, ასე ვთქვათ, პრობლემა, რომელიც შემდეგ ადამიანის ორგანიზმში ხდება. ასე რომ უნდა შევიძინოთ იქ, სადაც ელემენტარული პირობები არის დაცული და იცით რა არის, საერთოდ რახან ხორცი ვახსენე, ამიტომ ნებისმიერი პროდუქტი, ნებისმიერი ხორცი, რომელიც იყიდება, ის უნდა იყოს მიღებული სასაკლაოზე დაკლული ცხოველისგან. როდესაც ეს გარეთ იყიდება და შესაბამის დოკუმენტაცია არ არსებობს, ეს კაცმარიცი საიდან მოდის? ის არ არის გამორიცხვი, რომ იყოს უკვე მკვდარი ცხოველი ან დაავადებული. ანუ შეიძლება ისე, ჩვენ დოკუმენტაცია უნდა მოვითხოვოთ? იცით რა, ელემენტარული, ეს საქართველოს კანონზომითაც განსაზღვრულია, ის ელემენტარული ინფორმაცია, რომელიც თქვენ გჭირდებათ, ის აუცილებლად უნდა იყოს ხელმისაწვდომი და აუცილებლად უნდა იყოს ვიზუალურად ძალიან ადვილად თქვენთვის დასანახი. ანუ კითხვის დასმაც არ უნდა დაგჭირდეს. არა, იმიტომ რომ იქ არსებობს ერთი ეტიკეტი, რომელიც ხორცზე უნდა იყოს აუცილებლად მითითებული. ის კი არა, მეც ასე გეტყვით, ეხლა სისტემა არსებობს იდენტიფიკაციის რეგისტრის, მასზე QR კოდით მოყვება, მას QR კოდის დანათების შემთხვევაში ის გაძლევთ თქვენ ინფორმაციას, თუ სად დაიკლა, დაუშვათ მდედრი იყო. საჭირო ინფორმაციას ვიღებთ. კარგით, მოვიტანეთ სახლში. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია შენახვის პირობები. თქვენ ხორცი ახსენეთ და აი ჩვეულებრივი მომხმარებელი ვარ, ხო? მე ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცე იქიდან გამომდინარე, რომ ჩემშულს პრობლემური კუჭნაწლავი აქვს. ხშირად გამიგია ასეთი რამ, ხო? რომ დავუშვათ ხორცი შეინახეს საყინულეში, შემდეგ როდესაც დაჭირდათ, გამოიღეს, გაალღვეს, საჭირო დავუშვათ იქ რაც რაოდენობა ჩამოაჭრეს, შემდეგ ისევ მოათავსეს საყინულეში, ისევ გაყინეს. მოკლედ ჩემი კითხვა რაში მდგომარეობს? მრავალჯერადად გალღობა და გაყინვა რამდენად მიზანშეწონილია და რა უნდა გავაკეთოთ?
როგორ შევინახოთ? კატეგორიული ვიყო, მაგრამ ეს არის დაუშვებელი. ეს არის უდიდესი შეცდომა, რომელიც შეიძლება დაუშვას დიასახლისმა. Ერთხელ გაყინული ხორცით, ჯობია მოამზადოთ, ვიდრე ის კიდევ გავყინოთ. Ანუ უფრო აღდულად დასახმელი რო იყოს, მაგალითად თუ რატომ? Ეს იმიტომ, როდესაც იყინება, იქ თქვენ გინახეთ, რა ხდება ხოლმე გალღობიზოს ხორცის ბოჭკოები იშლება და შესაბამისად იქ უკვე ბაქტერიების არის გადასარევი ბრწყინვალე გამრავლების ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ფარში შემთხვევაში. ფარში საერთოდ ყოველთვის უკეთესია რომ სახლში დამზადდეს, თუმცა რა თქმა უნდა არის მაღაზიაც იყიდება და შესაბამისი ტემპერატურის რეჟიმი და რეჟიმიცა დაცული და ამჟამად მაგრამ ის სადღაც 2 საათი მაქსიმუმ მეტი არა და სახლში ან მიტანისთანავე უნდა გაკეთდეს ან უნდა გაიყინოს. Da, შესაძლებელია დაფასოება, ხო თუ არის ძალიან დიდი დაუშვათ ნაჭერ, დაფასოება და დაფასოებას და შენახვის პირობები, ანუ შეფუთვა როგორ უნდა მოხდეს. თქვენ კარგად კაი მაგალითი მოიყვანეთ, თუ მაგალითად არის დიდი ნაჭერი და ის გაყინულია, ან გაყინვას ვაპირებთ, ის ყოველთვის ჯობია რომ პატარ-პატარა პორციებად გავაკეთოთ, ჯერ ისევ, იმიტომ რომ გაყინოს უფრო ადვილად, იმიტომ რომ ადვილად აღწევს ტემპერატურა ღრმა ფენებში. Nu უფრო დაცული არის პროდუქტი გაფუჭებისგან და მეორე კიდევ აი ზუსტად რაც ვთქვი, აღარ გჭირდებათ უკვე ზედმეტი პორციის გამოღება, ეს საკმარისი იქნება თქვენთვის. Და შეფუთვა როგორ უნდა მოხდეს? Ეგ ეს უნდა იყოს, ну რა თქმა უნდა, ხლა რა თქმა უნდა ვაკუუმის შექმნა ოჯახში შეუძლებელია, თუმცა რაც შეიძლება მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ იქ ჰაერი ნაკლები იყოს. მოხდეს იყოს გერმეტულად დაცული. ჩვენ ხორძე ვისაუბრეთ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რძის ნაწარმი, იმიტომ რომ რძის ნაწარმიც მალფუჭებადია და თუნდაც აი ზაფხულში ნაყინი ბავშვებს ძალიან უყვართ ნაყინი ჩვენს ანუ ჯერსეთი რომ ვიძენთ ჩვენ არ ვიცით ხო მე თავად ხშირად დავშვათ შეხვედრილად წავაწყდა ესეთ ფაქტებს რომ ნაყინი იყო გამყვალე ან გამდნარი ანუ მაცივრები ითიშება ელექტროენერგიის დაზოგვის მიზნით ნაყინი ლღვება შემდეგ დნება დილით ისევ დავშვათ ყინავენ და ეს მიმდინარეობს პერმანენტულად ჩვენ ამ შემთხვევაში მოდით პირდაპირ დავსვავ კითხვას ჩვენ წამლავთ ეს არის შესაძლებლობა პირდაპირ მნიშვნელობით ხამი აი როგორ გითხოთ, აი ძალიან მარტივად ვარ ახლა ნაყინი ახსენეთ, ახლა ზამთარი მოდის, თუმცა ზამთარი საოცრებლად მოვა. ზამთარში მიირთმევენ ნაყინს. რა თქმა უნდა, ზამთარში მიირთმევენ ყოველთვის მიაქციეთ თვითონ შეფუთვას, ის არ უნდა იყოს გაბერილი. აა, გაბერილი. როდესაც ბაქტერიები, ბაქტერიები ცოცხალი ორგანიზმია, განსხვავებით ვირუსისგან, როდესაც ისინი ცხოველ ქმედებენ, ისინი გამოყოფენ შეზღუდვებს და აირებს და ის ბერავს ამ იმას. სწორედ მაგიტომ არ შეიძლება კონსერვი, რომელიც გაბერილია, მისი შეძენა. ანუ კონსერვიც იბერება. რა თქმა უნდა, იბერება. გაბერილი კონსერვი, ეს არის ბომბი. შეგიძლია რაც შეიძლება რაც შორს გადააკეთოთ ის უკეთეს. ანუ ამით შეიძლება მიხვდეთ დავუშვათ ის მრავალჯერად და დამდნარი და შემდეგ გაყინული არის თუ არა. ის შეიძლება არც არის დამდნარი, მაგრამ უბრალოდ ვადაგასულია ან შეიძლება სხვა პრობლემა იყოს წარმოების პროცესში დაშვებული. ყოველ შემთხვევაში მისი შეფუთვის ერთ-ერთი მთავარი მიზანი გახლავთ რომ იგი როგორც თქვენ ზარდეთ ჰერმეტიულად იყოს შეღწევადობა იყოს მინიმუმამდე შემცირებული და ნუ პროდუქტი შეზღუდვამისა დაცულია, მაგრამ რადგან გაიბერა, ესე იგი რაღაც არ არის პროდუქტში, არ მიმდინარეობს ჩვენთვის სასიამოვნო პროცესი. კი ბატონო. ცითრა ეს არის ძალიან დიდი ჯაჭვი და რაზეც ჩვენ საუბრობთ, ეს არის სურგოლები, ჯაჭვის შემადგენელი, იქიდან გამომდინარე, რომ არ მოხდეს დაუშვათ წყვეტა. Da, თუნდაც ერთი რგოლი თუ გაწყდა, ჯაჭვი გაწყდება. Და აქედან გამომდინარე, მაინც მინდა დაუბრუნდე გარემოს პირობებს, ხო? Არის თუ არა გარემოს პირობები სურსათის უნებლობის ერთ-ერთი განსაზღვრელი ფაქტორი? ცოტა რთულია მესმის ხა გლობალურად ამაზე საუბარი, მაგრამ ეს გარემო პირობები შეიძლება როგორც ანუ გარე, ასევე შინ, ხო? რა თქმა უნდა. ხო, ეს რაღაც გარკვეული პირობები, შემდეგ რაღაცა იწვევდეს პრობლემებს. კი ბატონო, ხა გარემო პირობებში ჩვენ ბევრი რაღაც შეიძლება ვიფიქროთ მათ შორის. თავარი აქცენტები. რახან დღეს წყალი ვახსენეთ, ხო? და წყალი გახლავთ სურსათი იმ წყალზეა საუბრობსაც და დასალევად ვიყენებთ. Da, მაგრამ არსებობს ირიგაციოც, ხო? აი ეს წყალი, რომელიც ჩვენ გარემო პირობების გამო გვიწევს რომ მოურწყვათ, ის თუ დაბინძურებულია, ასევე მოახდენს ის პროდუქტის დაბინძურებას და ჩვენს შემდეგ ორგანიზმში მოხდება.
იგივე წყალი, რომელსაც პირუტყვი მიირთმევს მეცხოველებაზე თუ ვისაუბრებთ, ასევე წყალმა შეიძლება ძალიან რთული და ძალიან მძიმე შედეგები მოიტანოს, როგორც თვითონ წარმოებას, ასევე შემდეგ იქიდან მიღებულ პროდუქტებს. არა მხოლოდ წყალი, იცით რა არის, გარემო პირობები, ჰიგიენური პირობების დაცვა. აი, მაგით ყაბოთ, ყველას ერთხელ მაინც გქონია შესაძლებლობა შეესულიყავით სადგომში, ხო, ცხოველებს, როდესაც ამიაკის ძალიან მძაფრი სუნია, თვალებიც კი გვეწვის. ეს არის ის მომწავლავი ნივთიერება, რომელსაც პირუტყვი სუნთქავს და თქვენ როგორ ფიქრობთ, საწავით, საწავა ეს, რა თქმა უნდა, ძეშიც გადავადო, ხოჭიც იქნება. Da, უბრალოდ აი ისო თავიდან უბრუნდებით იმას, რომ ყველაზე დიდი პრობლემა მაინც არის პირველი წარმოება და ეს არ არის გამოწვეული რაღაც. Ეს მოდით ესე ვთქვათ, პირდაპირ ეს არის პრობლემა თვითონ ფერმერების გაუთვითცნობიერებას, თვითონ თუმცა ამაზე კონტროლი არსებობს. რა თქმა უნდა, მაგრამ იცით რა არის, ყველა საში და ყველა ოჯახში, რა თქმა უნდა, ვერავინ ვერ მივადა, თუ საკუთარი წარმოებისთვის აკეთებს, ხო, მას სახელმწიფო არც ამოწევს, იმიტომ რომ მას შეიძლება ბაზარზე არ გამოაქვს, მაგრამ თავისი ოჯახის წევრებს სწამლავს ისე, რომ არც იცის. ბუნებრივია. აი, იცით, არ აქცევს ყურადღებას ეს ფერმერული არც, იცა ფერმერობა არ გახლავთ, ეს უბრალოდ პირუტყვი მყავს და ეს პროფესია, ამას რა უნდა? ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ნაწარმოები პროდუქტი შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანისთვის საშიში გახდეს. ამიტომ სწორედ აი აქ არის ყველაზე მეტი ყურადღება გასამახვილებელი. აი გაზაფხულზე რო გამოდის პირუტყვი, ყოველ ძვალს დაითვლით ისე დღეში არიან, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ხო? აი მათ სრულფასოვანი კვება ჭირდებათ, განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში, როდესაც ცივა. კი ბატონო, და მაინც როგორ აფასებთ საქართველოსში სურსათის უნებლობის კუთხით არსებულ მდგომარეობას? Да, модит, майнц оптимисти ვიქნები და აი სუსტი მხარეები, ძლიერი მხარეები. ეხლა კი ჩვენ ვისაუბრეთ პრობლემებზე, თუმცა რა თქმა უნდა, მე ვიტყვი რომ საკმაოდ სწრაფად და რა თქმა უნდა, შორსავად ჯერ იდეალურისგან და იდეალურის მიღწევა ცოტა ისეთი ხმამაღალის ნათქვამია, თუმცა სახელმწიფო კონტროლი საკმაოდ მკაცრია, საკმაოდ ძლიერია, ყოველ წელს იზრდება ინსპექტორებების რაოდენობა, შესაბამისად ეს აისახება თვითონ პროდუქტის ხარისხზე და მის უნებლობაზე. თუმცა არ უნდა დაგვაუჩნდეს და რაღაც ბანალური სიტყვები არ მინდა გავთქვა, მაგრამ ჩვენ მოხარებლებაც უნდა მივიღოთ მონაწილეობა, რაც არ უნდა კარგად მუშაობდეს სახელმწიფო სამსახურები, ხო? წარმოუდგენელია, რომ ყველა მაღაზიაში, ყველა დახლთან და ყველა წარმოებაში ინსპექტორი იდგეს, ხო? ეს ანუ ეს წარმოუდგენელია. არსად. ამიტომ თვითონ მოხმარებლებიც უნდა ვიყოთ აქტიურები. აქტიურები და ელემენტარული ყურადღება საჭირო. ყიდულობთ რაღაცას, ხო, დავინტერესდეთ ეტიკეტით. შევხედოთ რა პირობებში ინახება. ხორცე გეუბნებია, ხორცი უნდა მიხვდეო ისე, თიცრო დააწვევიო, რომ რა თუ უცებ ამოვიდა, ესე იგი კარგი ხორცი. აი თითის დაწოლის საშუალება თუ გაქვს ხორცე, იქ ხორცი არ უნდა იყიდოთ, იმიტომ რომ თქვენ თუ აწვევით თიცს, ხო, მარტო ერთი ადამიანი ხო რა აკეთებს, ყველამ თითი დაადოს ხორცს. განსხვავება ყველა პროდუქტს, მაგრამ მაინც განსაკუთრებით მინდა რომ ყურადღება მიაქცო ცხოველური წარმოშობის პროდუქტებს. თევზი, ხორცი, რძე, რძის პროდუქტები და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, მაღალი რისკის მატარებელი პროდუქტი. და მალფუჭებადია. და მალფუჭებადია, სწორედ. ისეთ რა არის, მალფუჭებადია და თან კიდევ უბრალოდ ისეთ მძიმე დაავადებებს იწვევს ადამიანს, რომელიც მყისიერ ეფექტს არ იძლევა. ეს გარკვე ბომბია, რომელიც როდის აფეთქდება კაცმა არის ის. ასე რომ აი ცოტა წინაც უნდა გავიხედოთ და საკუთარი. კი ბატონო, და კონსერვებზეც უნდა ჩაგეკითხოთ, იმიტომ რომ ნუ არიან ადამიანები, რომელსაც ძალიან უყვართ კონსერვები, ხო? კი ბატონო, აფეთქდება. გემრიელი, არა, ცუდი რა, გემრიელია, ხო, თუმცაღა ძალიან ხშირად მაგალითად გამიგია, რომ აი კონსერვით მოვიწამლე. და ამ შემთხვევაში ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი თქვენგან იყო ის, რომ არ უნდა იყოს გაბერილი და ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. თუმცა ყო შეიძლება ახლა მსმენელმა იკითხოს, დავუშვათ, რას ნიშნავს გაბერილი? ანუ კონსერვი ხო, რაღაცა რკინის მოცულობაშია და ხელით ჩვენ ამას ვერ შევატყობთ, ხო? ანუ ვიზუალიზაცია უნდა მოხდეს ისე, რომ დავინახოთ, რომ ის გაბერილია. და კიდე რა საშიშროება არსებობს? მაგრამ პირველ რიგში მაინც ბადას უნდა დავხედოთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში კონსერვს თვითონ შეგნით დრაღდება, ნაკლებად მიხვდებით თან ისეთ რამ არის, რომ პროდუქტი
tu șeftomă are dașebuli, sătărmo, Vert sunit, vert zgemot, vert mictobit, romic problema. Sari miniskil, ești, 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 Mă veri tot că eu sahși gagateba, sahși conservabil, gagateba, tu mi-ți arăți alien beuridia sahli, si scanat ca n-am temași, hetita amateb, gamgiero, mirceunia mega gageto conservi, vitrășevici, nu? Dar atunci unde mă veri tot, tu ai asistat cu gageteb, tu ai fost 20, tu n-am conservat. Dar sahli-ți bagajie, tu ai asistat cu gageteb, tu ai fost cargatari, mă gândeam. Filmul ar fi ciudat. Îmi batonu, sagat certi, certi amia, ho, sagat spatele sistemul de dăușubt, da, ik imașe liba să cumva turtuli, aibă, turtuli, sutele, nu mi-i gănos. Că așa rămâi însu câte sia es, bucă thana vedori tehnologie absolvândob. Tumtă, principiul și citaris, atunci unda sâxși, uera visura ugzala, am izgăgit, băs, da, am drus. Nu mi-o credeți mișcarea, peurit ce va arse, băbsta mindset care te bea, amitom maximul urat gama cu noi, urat de bolu, urat pe roba, ecnis dat sudru, ic, șeftceva doba, ic temperatura, gansa cu trebuie temperatura, ic, ic se reacție, urat de bolu, im donem de ico sudru, ic minimum am de ico sudru, anili, raime sahis cazusi. Ipat, unda, da sa sus, ram de nimeni recomandatia, gândat cu un gan mai visminot. Dar în sâci rotiem azeb sau brobsta, principiul și mă picropram spunem că da, ma urmăm să ne bevisi axlit gaico, da, este răgândram din ime tavar examni lit cu engan. Principiul și tcun, izati ce gătuți bi, da, să trăim principiul. Magram, mă dîți mașină să tcuat, am tîțam armu belsrase tcuit, da, mă mchmare bels. Nu, rad că unda, țarmoibeli, hoila, maximul loținosul, tauis producția, cu zunebeli, tu s-a cumurit magali concurenția și s-a pamisat, da, și da controlul ți-a aut, și da controlul zgardar, se pusă să se ia controlul, iar serum, hoila, nici stilul lui nu cu ea, care este serum, producții, rațarul națarul, nebismiri, ca e debat, ai s-a cumurit că jumpte concurenția, da, hoila, tauis producția, bizdațos. Și să vă mulțumesc, ce un aveți adăugat rom, Isevis, Xavon Eliminda, Tukarom, ce un aveți adăugat maximal urat rom, Vihidot, Isevis, Adgilebze, Sada, Caris, Higienurida, temperatura lui Birobi, Dacul. Este risc numeri erti. Da, și am de gauț, și luat, mi-am acționat, ne bismi eu producții, ți-ți trebuie, Didi Magazie, Bia, Ola Perigada, Sarevo, Tamara, Hoșele, Badamia, nu gamui paralagat, producții romeli, ți-ți trebuie, Didi Hansdeu, Suidre, Una, Idos, Dacul, am de etichet, mi-am acționat, ora trebuie, tu. Ragața problema are, scho, arui picrot, trebuie să ragața intrigurile noastre în aguac, să cumpăr, tu ești un manager, mai tu tratanic, mă uncum, ales, ragața problema e, crom, e drăul, tu ești un aguac, magiti, amiti, ce în Pitoni magazie să tu ești bine, scho, să-ți spui. Da, cu tartaf, să-ți spui. Da, e ca gama, să-ți spui. Sunt ramdeni mehnisti, în șfria și vitine, da, vreau să spun, vada asta, vada, vadiani, o, dar rugau să-mi matlepi cont. Da, bune privia mere managers mi-u marte, ikitan gamum dinare, ძალიან შეწუხდა, იმიტომ რომ ვადიანი პროდუქტი იყო მიღებული და ვერ გამცა პასუხი. Თუმცა ჩვენ და სამწუხაროდ აი ესეთი შემთხვევები ფიქსირდება მე პირადად, ხო, აი ეს კი ბატონო, მაგ შევიძინე ესეთ პროდუქტი. Ასე წოდინებოდაში მათმა დააწყვეს და შეიძლება ერთ-ერთი ყუთის მთლიანობა იყო დარღვეული და იქ უკვე მოხდა. Და იქ უკვე მოხდა შეჭრა. Კი ბატონო, ასე რომ მოგემლებით, ეს ზუსტად კაი მაგალითი მოიყვანეთ. Ძალიან კარგი იქნება თქვენს გავს რაღაცას, ზოგ არ არის აუცილებელი ალია ქოთისაც იყო. А, მე უბრალოდ მენეჯერს მივმართე, რომ გაეთვალისწინებინა, რომ შემდეგში დავშვათ, იცით რა, შეიძლება მე ბასრითვალე მაქვს და აქედან გამომდინარე, დავინახე ის და შეიძლება ვიღაცამ ვერ დაინახოს ის, თუნდაც ჭია, თუნდაც ბაქტერია და თვითონაც მიირთვას, თავის შულებს მიართვას, ასე რომ კი ბატონო, მენეჯერს უნდა მიუთითოთ და ნებისმიერი ადამიანი ახლა ზრუნავს და Și ți-ți Pădar, pădar, ulupe, bine, nu te-ai șirat. Te-ai închide mașinii, ți-ai indenic, ți-ai făcut ceva, mi-ai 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 făcut
კი ბატონო, პატარა-პატარა ლუფები მივიტანოთ, მაგრამ შემდეგ აი დავშოთ სუფრა ოჯახში, მომამზადეთ და ნუ შევინახეთ მაცივარში დარჩა პროდუქტი, რამდენ ხანს არის მიზანშეწონილი ამ დავშოთ მომზადებული დღეს მომზადებული სადილის თუ იქნება რა ვიცი. უსასო პროდუქცია თვითონ ისე უამრავ ფაქტორზეა დამოკიდებული, პროდუქტზე, მის მომზადების ტექნოლოგიაზე, ინგრედიენტებზე, შიგნით რა არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ვეცადოთ, რომ ნუ ერთი დღე ალბათ სავარაუდოდ ესა ძალიან უხეშად რო გითხრათ და ერთი მაქსიმუმ დღე დღეს მოამზადეთ ხოლმე ერთით და შემდეგ უკვე დაიმშვიდობეთ იმ პროდუქტს. დაახლოებით აი ესეთი. კი ბატონო, და კიდევ ეხა გამახსენდებებია ჩემს მეუბნებოთა, სუფრიდან ნარჩენი პროდუქტი არასდროს არ აიღო და არ შეინახო. და ეხა დროთა განმავლობაში მე უკვე მეც ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე აბსოლუტურად ვეთანხმები მოსაზრებას, იმიტომ რომ აი თქვენ აღნიშნეთ ხო იქ დავშოთ ყიდვით რომ შეიძლება ვიღაცამ თითი ჩაყოს ხორჩი, სუფრაზე ძალიან ბევრი ხალხია, ვიღაცამ შეიძლება იქ თითი ჩაყოს ჩანგალი ჩაყოს და არ არის აუცილებელი აერში არსებობს, თუნდაც აერში ხო ვერ გააკონტროლებ, ძალიან ბევრი რისკია, როგორც კი დადებთ სუფრაზე ის იმ წამსვე იწყებს უკვე გარკვეულზე და დაბინძურებს, დაბინძურება ეხლა რაღაც ისე ცოტა ის ზღერს, თუმცა უკვე ის პროცესი ბაქტერია, კი ბატონო, ისეთ პროცესი მედის, რომელიც უკვე შემდეგ უკვე გვიან შეუქცევად სახეზღებულობს, ძალიან სწრაფად ბრალდებიან და მოკლედ სუფრიდან აღებული პროდუქტის შესანახი აღარ არის. აღარ არის, კი ამიტომ ეცადოთ თირი ულფებს რომ ბოლომდე და რასაც თებში გათოვიღებთ ბოლომდე მივირთვათ. კი ბატონო. და დიასახლისაც ნაკლებ პრობლემას დაუტოვებთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო და საჭირო საუბრისთვის, რეკომენდაციებისთვის. ჩემს მენელს და მაყურებელს ვეტყვი, ჩემი სტუმარი იყო მიხეილ სოხაძე, გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ფაუს პროექტის მენეჯერი, სურსათის უნებლობაზე გამოწვევებზე ვისაუბრეთ. ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ადიო იმე